სოფელ გელათში მცხოვრები და ძების მრავალშვილიანი ოჯახი ერთ-ერთი იმათთაგანია, ვისაც ძალიან რთულ პირობებში უწევთ ცხოვრება და სიღარიბის ღვარს მიღმა სტატუსით სარგებლობენ. დაძების შვიდშვილიან ოჯახს ფინანსურად განსაკუთრებით მას შემდეგ გაუჭირდა, რაც ოჯახის უფროს ლერი დაძის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით პრობლემები შეექმნა და გულის ოპერაცია გაიკეთა. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ისინი ძირითადად პენსიასა და სოციალურ დახმარებაზე არიან დამოკიდებულნი. ის მადლით მეთლა სოციალურ დახმარებას ხარბულობთ და მეუღლის და დედამთელის პენსია. სისოფელში შრომობთ და ერთი წალობი თუ რაიმე გვაქვს. წინა წლებთან შედარებით რა მართლა სავადმყოფოში ვიყავით. ისე არა ვართ, მადლობა ღმერთს, წეს ახარ რადგანაც მამამისმა ოპერაცია გაიკეთა და სტაბილური არის მდგომარეობა, უგვარესობა არ არის, მაგრამ მას ახალ ცოტაწამლების დიდი რაოდენობა და სისტემატიური კონტროლი ჭირდება ანალიზებზე როგორც და რაც მედიკამენტებით ამას ერთი სწალობით ვახერხებთ, რომ წამალი პირველი საზრნავი ოჯახის არის წამალი და მერე დანარჩენი ყველაფერი, ხო და რაც უარესად რო არ არის და ცოცხალი რო ყავს, მაინც იშილები რომ უყურა. ათასულიანი ოჯახის უფროსი შვილი ლევანი 18 წლის არის და უკვე სტუდენტია, რომელმაც გასულ წელს სახელმწიფო სასწავლო გრანტი მოიპოვა და უმაღლეს სასწავლებელში 100%-იანი დაფინანსებით ჩაირიცხა. ლევანის შედეგის გამეორებას წელს მისი დაანა წაპირებს. ლევანი 18 წლის არის, მადლობა უფალს, სტუდენტი გახდა. გაუმართლა მეცადინეობდა კიდევაც, მაგრამ ფასოზე არის, რა თქმა უნდა, სახელმწიფო გრანტი აქვს და წეს ახლა ანააპირებს, ნახოთ რა სიზამს, თუ კი გაუმართლებს კი არა, იმეცადინებს, თავის თავს გამოადგება და ფიზიკური დატვირთვა იმდენად დიდია, რომ უფრო ალბათ ცოტა მეტი ყურადღება ნამდვილად ჭირდება ბავშვებს, უფრო მეტი კონტაქტურებიც რომ იყვნენ, უფრო მეტი გააკეთონ კიდე საკუთარი თავისთვის პირველი ხო, მაგრამ ახლა შეგვის ყურადღება უნდა ხელი, მაგრამ ეს მიმდენად გადატვირთული ვარ ალბათ იქით დაძაბული. აი როგორც ახერხებ, რა ვიცი, ალბათ სხვები განში. ჩემი ოცნება პირველ რიგში ის არის, რომ აი ყველა ჩვენგანმა დავაკიდროთ საკუთარი ოპტიკის საზოგადოებაში და მინდა მივახციო წარმატებას და თავი ხმარო ჩემ შემდეგ ჩემ დაძმას თავიანთ ოცნებებს ახსოვებაში. დედმამიშვილი სპასი ნამდვილად არაფერი არ არის და რაც უფრო მეტი არის, იმით უკეთესი არის. ყოველდღიური ყოფითი პრობლემების მიუხედავად, როგორც ქალბატონმა აზამ განაცხადა, მთავარი მაინც ჯანმრთელობა, დანარჩენი კი მეორე ხარისხოვანია, თუმცა მას იმედი აქვს, რომ მომავალში უფლის შეწევნით სხვა ყველაფერი კარგად იქნება.